ორი პენალმა გაუტანო რაბანას, რომ მივიღო ბურთი საჩუქრად და და აუ გასუსველი. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ისევ ჩვენს ლამაზ მზიან ბათუმში ვიმყოფებით და თუ რას გავაკეთებთ დღეს, ამ ყველაფერს იხილავთ. ბეთლავი ატარებს ძალიან დიდ ფესტივალს ამბანის კოშკთან, სადაც იქნებიან ჩვენი ძმები ვასა და გუგა ჰანგრიმენის და რატიც შემოგვიერთდება და სხვადასხვა აქტივობებით დავკავდებით და ვნახოთ რა იქნება, როგორ იქნება, რა ბანაც იქნება და ვნახოთ მოკლედ გამომყევით. მეგობრებო, გამოვიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, რომ ავიდეთ ძალიან ზემოთ და ზემოთ. ძალიან ბევრს ნიშნავს ეს ჩემთვის და ძალიან მაგარ ვიდეოებს გპირდებით წინ და წინ და წინ. გამომყევით. ვა, ბარო ბიჭები. უსიე. გაუტანეთ რა ბანას? კი. ხო? მე არ დამარტყავდი. ცოტნეა. გადამუნაწილე სათამაშო დრო. როგორ ახლა ბატონებსა მოდი ის იქნება. სიყვარული კაცი. დავაფასოთ ეს კაცი. აქ არის 2 საათზე მეტია და დაიწვა უკვე სახეს. ბიჭო როგორ იყო იცი ორიდან ორს თუ გაიტანდნენ ბურთს ღებულობდნენ რა საჩუქრად. ახლა ბურთი აღარაა, არა. ბურთი აღარაა, მაგრამ ჩემ გულს გაჩუქებ ხიდე. ორი პენალმა გაუტანო რაბანას, რომ მივიღო ბურთი საჩუქრად და ნახოთ მოდი. საიდან დავაწყე რაბანა? საიდან პენალტი. ბავშვებო გაიწიეთ ცოტა. ვისკენ ხართ თქვენ? მერე და ვა, მზად ხარ რაბან? ერთი გოლიც მინდა და ეგ ადება. გოლ! საღო ბიჭები იმენა ბალეში კე მიყარ. რაბანა დაღლილი იყო ხათრი ვეღარ გაგვიტანა. არა, მაინც ვერ ავიღებ. მაგრამ არა, დიდი კარია და ძალიან ახლო ისა არა. შანსი არ ქონა რა. ესე იქ დამერტყა სადაც საჭირო იყო და გამოვიწერეთ რაბანას არხი და მადლობა ძმაო რა. მადლობა შენ კაცო რომ არსებობ და აი გვანებივრებ. ჩემი შემოგევლე მადლობა. გაიხარეთ. გამოვიწერეთ ხიდეშა. 1 2 3. არხი გამოიწერეთ. შეიძლება ფოტო. ჩემი გოლეადორი ძმა! ხალხი და გართვავასა. აქ ღომე შეუგდო რო შენ რა როგორი დაღლილი ხარ რა? ყველაფერი ვითამაშე რაც ითამაშე. 3-3-ზე კალათბურთი იყო და მორჩა ვეთამაშეთ, მაგრამ ღირსეულად წავაგეთ. რაბანას ვეთამაშე და ერთი გავიტანე, ორი ამიღო. პინგ-პონგი ვითამაშე და მსოფლიო ჩემპიონი შემხვდა და მომიგო. ვა, მსოფლიო ჩემპიონს ეთამაშე. ის ვითამაშე და ყველაფერში მომიგეს კაროჩე რა და დაღლილი და ისეთი. მაგრამ სადაც გასატანი იყო იქ გაიტანა ამ კაცმა და ამიტომ აქ ეხლა ვერთობი და გასართობი და რაღაცები. ვა, მადლობა. რატი სად არის ხიდეში? რატი მოვა? შენ უნდა გვასახელო. ეხლა უნდა ვასახელო. ბოშურელი ხარ? ბოშურელი ხარ? ან ზორას გუგას ბიჭი ხარ? მოდი ეხლა მივიდეთ გუგა ჭყონიასთან. ერთი თამაშობ. გუგა როგორ ხარ გუგა? რა ძმა. შენც ხო არ დავმარცხდი სადმე მითხარი რომ მივიდე. ვასამ დავმარცხდი ყველგან და ეხლა უნდა გამოვიწყო. როგორც ჩანს ხაზზე ერთად გოგბეკას რიჩი ვიდეოს ჩვენ ვიდეოს. წავალთ ეხლა ჩვენ, მე უფრო სწორად და ვასა სადაც დაამარცხეს წავალი, მაგრამ იტალია გვიგებს ეგ ძალიან ცუდი ფაქტია. გუგა გნახავ რა დროებით. ჯიგარი ხარ. მეგობრებო, ეხლა გადავედით, სადაც ფული უნდა დავიჭირო. 15 წამი ფრიალებს ფული და ვნახოთ რამდენს დავიჭერო. სოლო შევყო ხელი? ოპა, 10 ლარი არის. და არა, დააფიქსირე. ამას ეხლა რა ვშვები? ვაბრუნებ უკან? კი. უკან აბრუნებთო და ხო ვაბრუნებ მართლა? 30 ლარი ამოვიღე და ვაბრუნებ. აჰა, 10 ლარს გაჩუქებს მე. ხო შეიძლება? სამწუხაროდ არ შეიძლება, მაგრამ ქენი მადლობა. შენი იყო ძმაო, კაცი, ნაყინი იყიდე. წავედით ეხლა შემდეგ ჩემი. კი. ანუ ნაყინს ეჭამენ ბავშვები, არა უშავს ეხლა შემდეგ აქტივობაში მივიღოთ მონაწილეობა. მეგობრებო, ვაგდებთ კამათელს, მე მიყვარს კამათელი. ზოგადად კამათელში მიმართლებს. და ეხლა დავიწყებთ, ვის რა ციფრიც ამოვა იმის მიხედვით, ვინც გავა ბოლოში პირველი, მოიგებს ბურთს. მოდი მე დავიწყებ და ვაი, ხუთი. აბა რა. 1 2 3 4 5. მიდი, მიდი. 6. ამან იცოდა ეს რაღაცა. იქ ბოლოს ერთიანმა დასვა? 4 1 2 3 და 4 ბიჭო. ერთიანი უნდა დასვა. აუ, აქ როდის ერთიანს დავსვა? აუ, ეს ზაგზე, მანახე ერთ წამი. მანახე. მოვიგე, დედას მისცა ვარ, მაგრამ მოვიგე, აქ ცოტა ჩეთნად ჩავრეთ, იმიტომ რომ ძალიან გრძელდება. ძალიან გრძელდება, მადლობა ბავშვებო. მოვიგე ბურთი და ბურთს გადავცემთ. მიდი გამოვართვი ბურთი ძმა შენ. მიდი ძმა შენც მეორეს მოგცემენ, მე ორი მოვიგე. მიდი მესამე ბურთს მოგცემენ ძმა. მიდი და მახსენეთ მოგცემენ მეოთხეს. ცოტნე შემდეგი რას? მოდით არ მოგცემენ სად წავიდნენ. აუ აქ ავსტრიელები დავარდები, მაგრამ არა უშ. ოპა! ვახეს. ფეხითაც მიწვი, თავითაც მიწვი, ანუ ჩემთვის სირთულეები არ არსებობს მეგობრებო. და რატი მოვიდა, რატი ჩვენთან არის და ცოტა. რატი მოვიდა, რატი? გამარჯობა, გამარჯობა, რა ხდება? ფული დავიჭირე, ე ბავშვებს მათ შენ ნაყინი იყიდეს იქ. ფულის დაჭერაზე. ეს თქვენ რა ხართ? ერთი მაგარი კაცი მინდა გაგაცნოთ, შეიძლება ბევრი არ იცნობთ. ეს არის რატი. როგორ გიკითხოთ? მოგევლით. ეს არ არის ეხლა დადგმული, მართლა ეხლა ვნახე. შეიძლება უკვე? ხო. ხო ხართ მაგრად? ყველაფერში მომი. ითამაშე? მკვდარი ვარ. მართლა? წავაგეთ ყველაფერი რა. მართლა? ხალხმა ხო მოიგო? წყენები მივდივარ. ხალხმა მოიგო. ლუდიც მოვიგე წამიჭიქა. რავი, რას იღებთ, არც ვიცი რა, რა ვთქვა. აა всё, ეგ არის, კაროჩე. всё, всё, გაიხარე. არა, რატი არის მაგარი კაცი, ვინც არ იცით. მაგარი ბიჭი. გეროცა. ვინ არის აბა რატი მანდარია? ესეთი იცნობდეთ. ადამიანი. ეხლა იწყებს. რა შვები? რას აპირებ რომ გადაიღო? სად ეხლა? ხიდაშა იღებს ვიდეოს. შენ არ იღებ არაფერს? აა, ხიდაშას ვიდეოში ხარ. ბარი რა შვება, ბარი რა ბათუმში. ხოდზეა. რატი რამე ახალი საინტერესო პროექტი ხო არ გაქვს? იქნება, კი. სადაც თქვენც იღებთ მონაწილეობას, კი. ეგ პროექტი ძალიან მალე დაიწყება რა. შენ გენაცვალე რა, მაგარი. და ძალიან ბევრს გაუხარდება და ზოგს გული ეტკინება. ჩემოგევლე ჩემო რატი. ეხლა რა ვშვებით? არა, პროსტო ვბაზრობთ. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა ბიჭებო, თქვენი გამომწერი ვარ. პირველი მე მომდის notification. დასიცხული ხარ. აი, გენაცვალე რატი, მადლობა რომ იყავ ჩვენი სტუმარი. რატი ერთი შემოთავაზება მაქვს ბიჭებთან რა. ორ-ორზე ხო არ ვითამაშოთ. კარი ხო არის იქ, ფეხბურთის კარი არის. დავაი, წავა. დავაი კარებში დავდგე. შევხედე რა. მათამაშოთ რა. ვნახოთ როგორი მატჩი იქნება, ცალკე არა იქნება და ვნახოთ. სურვილზეა თამაში? ხო რა და მე და ხიდაშა შენ და გუგას გეთამაშ. ანუ სამი შეტევა თქვენ, სამი შეტევა ჩვენ, ეგრე ვითამაშოთ როგორ? მოვიფიქრებთ რა მანამდე რაზეა. გუგა, მიდი თქვენ დაიწყეთ. ვინც ავა პირველი სამამდე იმან გაიმარჯვეს. ბავშვებო, ცოტა რაღაცა რა. საიდანაც გინდა არ წავ. დაჯექ. ომე, ომე. ომე, ომე, ომე. აიდი დაობა ეს რა არის? ერთი პასი რანაირად გავაკეთე. მომე. ერთი თორს ვაგებ, დავაი. მიე, ეხა ისინი. რა არ დააწყეს. ჩარტებოდო და გაუ! შეხ. ეგ არის. სულ კარია. ბრავო, ჩაკეტე! სო, ტანი ჩადგი. ეგა, აქეთ ვა. ობა! გადი! როგორ ააცილე? ჩაო. ტრავმაზე, ხო? მე. დაჯი. მიდი. ადი, მიდი, ვარ, მე ამას ანუ შე. იქეთ არ გაუშვა. მიდი ახლოს, ახლოს. ვერაფერს ვერ. ვაიმე! პასი არ მიასცემია. ო! ზუსტად არ. იმას ეხლა. ო, ბოლო გოლი! დაჯე. მოდი, ტანი. დახაზეს. Hey, yeah. We go big, going big. მეგობრებო! აუ, დავიბრიდე, ძალიან დავიბრიდე. აუ, ჩემი რა დამღლელი. ბიჭები დაღლილები იყვნენ მანამდე. ვაპატიეთ მებო. კი. მაინც ხო იცი. ცუდი თავისად შვება. და აუ, გასუსველი. ძალიან კარგი იყო და ძალიან მაგარი ფესტივალია, ძმებო. ბრავო, ჯიგრები. წარმატებები. აა, სურვილი გვაქვს, ხო? ო, სურვილი. სურვილიო, ხო? ვასა, ვასა. წავიდა არ ესმის. აა, ბიჭო, ეხა ხო შენ არხზე ვიღებდი. ცოტა გაგაპიარო ნუ всё. ბიჭებო, ძალიან საინტერესო თამაში იყო. მაგარი დამღლელი იყო სხვათა შორის, მოვკვდი, რასაც ქვია, არა და ორი წუთი ვითამაშეთ სულ. შემდეგი ლოკაცია ქუთაისი გვაქვს და მანამდე მოდი, ჩვენ ეხა შედარებით დიდი ხნის და ბობოლა იუთუბერები ვართ და ხიდე შამი ეხლა დაიწყო შედარებით YouTube და გამოვიწეროთ რა, რამდენი გამომწერი ყავს? ეხა 37000. 50000 ავიყვანოთ ამ ვიდეოთი, რაც ავსებით ლოგიკურია. ძალიან მაგარი იქნება და რავი, მერე რევანში თბილისში აუცილებლად უნდა ვითამაშოთ იყოს, ჩვენ არხზე. მოდი ეს დავა. იყოს ეს მოდი ეს იყოს სურვილის და აი ეს დავა, ეს იყოს ერთი ნული 10-მდე ოქში. თამაში წარმატებები ბიჭებო, ძმები ხართ, წარმატებები და აბა თქვენ იცით, აბა ჰეცა. აბა ჰეცა, აბა ხო, 10-მდეა თამაში. ჩემ მეგობარს აქ თამაშობს და შეგიძლია მოვლისო. მოდი, რა ქვია? გიორგი გილოცავ დაბადების დროს მრავალ ზაეს წარი. გამოიწერეთ არ. ჯიგრები ხართ? და არ გამოიწერთ და მოგაკითხავთ ამ უნიაში რჩა. ბათუმში თამაშობ? კი, ძნა. სახელი? სანდრო ჟორდანიძე. სანდრო ჟორდანიძე. აბა დიდი ფეხბურთელი რო გახდები, ეს ვიდეო გაიხსენე. ხარ რა ის გამოწერი? კი. ჯარ, კარგი. მისტი. ორი მისტი მინდა. დაჯექი, მოდი დაჯექი და იმენა მე გადავიღებ სერია. მოდი თქვენ დაჯექით გოგოებო. როგორც იტყობინებიან, ბურთების წვიმა მოსალოდნელი და წამო ვნახოთ. რევაზა რო უნიუთი გახსნა რა? უეჭველი მინდა თქვენ ოჯახში. ბარს ვაკეთებთ? რევაზას იუნიტ სერვერზე? სიო, რევაზას იუნიტ სერვერზე მოიხო და ბარელების კლანი აქ და ბიჭებმა თვითონ შემოგთავაზეს გააკეთეთო და ცოტნე იქნება ლიდერი რა, ბოსი. 3 2 1 0! წავიდა! აა! თქვენ ვის ეს ბიჭო? გავართ. აი დაიცე. ე შენ აუ! აა დავიშლე. ჩვენი ძმა გაიჩითა. ჩვენი ძმა გაიჩითა, ყველა დიდ ფესტივალზე არის. კიდევ მოდი. ხო კიდევ მოდი ქვია. კიდე მინდა. კიდევ მინდა, კიდევ მინდა. რა ვიდეოში მოვხდი? ხო. ვიდეოშიც იქნებ. ნა ცოტნე შენთან ასე. გამოიწერეთ რატის ბარის არხი. აბა რა. ხიდაშას ვიდეოში ეცა. ვიდეოდან ამოჭერი. ვიდეოდან ამოჭერი. ე ე ე ეს ბავშვი დაიმახსოვრეთ. მე ჯორჯიაში დავდივარ. რა ქვია? ტატო. ტარიელი. გვარი? ორაგველი. ეს ფეხბურთელი ვარ. ოპა, ეუ. აა, ეხა მოიცა შარვას. ე, ჩემი კარგი გამომართვით ეხა. აჰა, წავედი, всё. ფოტო შეიძლება? ბიჭო, სხვათა შორის ესეთ ხუთში გადაღება მაგარია, სპიდი მაგიტო იღებს, აი რაღაცას რო წავ, დავაი გადავიღოთ, აი ხო ხო ეხა ხუთი კაცი ხო ადის? ეხა იყირე რომ ხიდაშა აიყვანონ ერთ-ერთი. ბაზარია. всё, კომანდას უთხარი და ხიდაშა ავიდეს, ხიდაშა ავიდეს, всё, დავა. ვისაც ნახავ ყველას უთხარი, უიყვირე რომ ხიდაშა ავიდეს. წაიყვირეთ მე. დავარი ეგ თქვენ. წავიდა მეორე. მეორე მთლიანი ადამიანი გახლავთ ვადიმი ჭოხონელიძე. სად არის ვადიმი? კიდე დავატრიალებ და ვნახოთ მესამე იღბლიანი ადამიანი ვინ არის. მაშ ასე მესამე იღბლიანი ადამიანი გახლავთ ხიდაშა! მურად ბერიძე. მურად! შენ მაგარი გარდასახვა გაქვს. ყველა. და მეოთხე გახლავთ ლევანი ხიდაშა. ზურაბ ტარიელაძე. შენ ხარ ერთმანეთს არ უნდა ჩაიტარო. პასუხის არასწორი იყო და დაწერთ. ასე რომ ამხანაგურიო იყო იტალია და რაღაცები. კარგი. რა არის? პირველ კითხვას ვარიგებ. რატო არ გამომიძახე? ყურადღებით იყავით. ესე იგი, კითხვა იყო, რომელ კლუბში თამაშობდა ხვიჩა კვარაცხელია ნაპოლში გადასვლამდე? აუ დინამო ბათუმი. თუ სპორტულია, მოვიგებთ. თითო ქულა. ვინ გახდა საქართველოს ეროვნული ნაკრების ბომბარდირი ევრო 2000 ნიკა ურთაძე! კაროჩე, მანქანა მქონდა მოგებული რო ასულიყავი, ხო? და დროის დაიწყო. ხო. ნახოთ მესამე კითხვას ვინ რამდენად კარგად, თავს. აუ ძალიან კი მიხარია. აი ხარ. მადლობა დიდი, კარგი. დრო მეგობრებო, რატის არ ასვენებენ, აი დამთავრების ვიდეო რო ჩავწეროთ და გამოვიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და აბა დაბაო. ანგელოზი დღეს გავიგეთ რომ ბეთლაევი აწყობს Play Fair. დღეს გავიგეთ რომ მეგობრებო, დღეს ჩვენ გავიგეთ რომ არის ბეთლაევის Play West-ი. Play West-ი რა. კაი, მოდი, ფესტივალი. ხო რა. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ისევ ჩვენ ლამაზ ქალაქში ვიყვებით მზიანი და ვაიმე.